BMG. საპარლამენტო უმრავლესობის წევრი დავით ჭიჭინაძე ინფრასტრუქტურული ტენდერების ქართულ კომპანიებზე მორგების ინიციატივით გამოდის, რას პასუხობს მაია ცგიტიშვილი სამინისტრო მაჟორიტარ დეპუტატს და რას ფიქრობს ქართული კერძო სექტორი. თელარა გელანტია თემის დეტალებით რამდენიმე წუთში. ტემპერატურის მკვეთრი მატების გამო საქართველოს ელექტროსისტემის პიკური მოხმარება 1920 მეგავატი დაფიქსირდა, რაც 80-იანი წლების შემდეგ ზაფხულის პერიოდისთვის რეკორდული მაჩვენებელია. შუადღემშვიდობის საქმის კურსი იწყებს თქვენთვის პირდაპირ ეთერში მუშაობას, რომელსაც დავით ჯალაღონია და ბექა ბაციკაძე წარმოგვიდგენს. მოგესალმებით, გვიყურებთ TV პირველზე და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის და ჰერეთის ეთერში FM 93-სა და 5-ზე, 102-სა და 8-ზე. თბილისის მერიამ სიტი ინსტიტუტთან ერთად დედაქალაქის განაშენიანების გენერალურ გეგმაზე მუშაობა დაასრულა. დოკუმენტის შემდგომი განხილვისთვის საკრებულოს გადაეგზავნა სპეციალურად ამ საკითხისთვის ბრიფინგი დედაქალაქის მერმა კახაკალაძემ გამართა. სიტი ინსტიტუტის თბილისის მერიის შესაბამისი სამსახურებისა და პროფესიული წრეების წარმომადგენლების ჩართულობით ყველა ის ხარვეზი მაქსიმალურად იქნა გათვალისწინებული და აღმოფხვრილი. დაიხვეწა და კანონმდებლობასთან შესაბამისობაში მოვიდა ზონირების საკითხები. დაიხვეწა რუკა. გადანილი იქნა გაცემულ სამშენებლო ნებართვები და გერგეები. შეიქმნა თემატური რუკები, რომელშიც აისახა შიდა საუბნო გამწვანებები, ხაზობრივი ნაგებობები. დაზუსტდა ქონებრივი საკითხების გადაწყვეტის გზები, მესაკუთრეთა უფლებების მაქსიმალურად გათვალისწინებით. ამ დოკუმენტში არის პასუხი ჩვენი ქალაქის ყველა ძირითად გამოწვევაზე. განაცხადა დღეს თბილისის მერმა კახაკალაძემ იმ ახალ საქალაქო პარკებზეც ისაუბრა, რომლის მოწყობაც გენგეგმაშია გათვალისწინებული, ასევე ყურადღება დაუთმო კულტურული მემკვიდრეობის გარემოს დაცვის და ინფრასტრუქტურულ პროექტებს, რომელსაც მიწათსარგებლობის გენერალური გეგმა მოიცავს. წარმოდგენილ გენგეგმაში გათვალისწინებულია 4 ახალი საქალაქო პარკის პროექტირება, მოწყობა და 11 განაშენიანების ჩარჩო გეგმა, მაგალითად ლისის ტბის მიმდებარე ტერიტორია, დიღომი, თბილისის ზღვა და ასე შემდეგ. ასევე შეიქმნა და დაზუსტდა პროექტებისა და კვლევების სამოქმედო გეგმა, ისეთი მნიშვნელოვანი მიმართულებებით, როგორიც არის ურბანული განვითარება, კულტურული მემკვიდრეობის დაცვა, სატრანსპორტო სისტემის მოწესრიგება. ამ მიმართულებითაც ჩვენ ტრანსპორტის მიმართულებითაც ჰქონდა გარკვეული შენიშვნები და ეს ყველაფერი იქნა გათვალისწინებული. გარემოს დაცვა, ეკონომიკური განვითარება, ინფრასტრუქტურის მოწყობა და ყველა სხვა ჩვენი ქალაქისთვის მნიშვნელოვანი მიმართულება. ინფორმაციისთვის თბილისის გენგეგმა ჯერ კიდევ 2017 წელს დავით ნარმანიას შემადგენლობას უნდა მიეღო, თუმცა პროცესი გაჭიანურდა. მერის თანამდებობაზე კახაკალაძის არჩევის შემდეგ სიტი ინსტიტუტსა და მერიის ჩინოსნებს შორის ურთიერთობა ახალ ფაზაში გადავიდა. ხმაური მოხდა გენგეგმის საჯარო განხილვა. საბოლოოდ გენგეგმის ჯგუფს დოკუმენტზე სამუშაოდ 2 თვე მიეცა. სრულებების შეტანის შემდეგ მერიამ გენგეგმა მიიღო და განხილვისთვის საკრებულოს გადაუგზავნა. დეპუტატი დედაქალაქის ბიუჯეტს გენგეგმა დედაქალაქის ბიუჯეტს 2,8 მილიონი ლარი დაუჯდა. რა დათმოს სიტი ინსტიტუტი საქართველოს თბილისის მერიასთან და რას გულისხმობს პრაქტიკული მიწათსარგებლობის გენერალური გეგმა, რაც კახაკალაძემ და მისმა გუნდმა მოიწონა. ამას თავად დოკუმენტის ავტორთან მამუკა სალუკვაძესთან გავარკვევთ. შუადღემშვიდობის ბატონო მამუკა, მადლობა პირველ რიგში გადაცემაში მონაწილეობისთვის. დასაწყისში მინდა მოგილოცოთ აი ამ ხანგრძლივი პროცესის დასრულება და საკრებულოში უკვე გადაგზავნა ამ დოკუმენტის. თქვენი შეფასება რას ნიშნავს ეს პრაქტიკული დედაქალაქის განვითარების გენერალური გეგმა, როგორც კახაკალაძემ აღნიშნა პირველი შეკითხვა ეს იქნება. მოგესალმებით, მიგულოცავ არა მხოლოდ ჩემ თავს, ან თბილისის მერიას, მოგილოცავ თქვენს და მიგულოცავ მთლიანად ქალაქს, იმიტომ რომ ეს მართლაც უმნიშვნელოვანესი დოკუმენტი არის, რომელმაც აი ის არასასურველი პროცესები უნდა დაასრულოს ქალაქის განაშენიანების კუთხით, რომელიც აწლეულების განმავლობაში მიმდინარეობს ქალაქში და ამის მოყოლას მე არ დავიწყებ თუ რაშია საქმე, იმიტომ რომ ჩვენ ეს ყველაფერი ძალიან თვალნათლივ გვაქვს თვალწინ და აქედან გამომდინარე ამაზე ალბათ აღარ მოვცდეთ ახლა ვილაპარაკოთ სხვა საკითხებზე, რომელიც
რომელიც უკავშირდება იმ თემას, რომელიც თქვენ თავად წარმოთქვით, რა დათმო, მაგალითად იყო ესეთი რეპლიკა. არავის არაფერი არ დაუთმია, ნამდვილად არ ქონდა გათვალისწინებული არაფრის დათმობა და თქვენ იცით ჩვენი პოზიცია, როცა თავიდან ბოლომდე ამ პროცესის განმავლობაში მესამე წელია უკვე მიმდინარეობს, ჩვენ მყარად ვიცავდით ჩვენ პოზიციებს. არც ერთი კონცეპტუალური ცვლილება, არც ერთი უმნიშვნელოვანესი საკითხი სიტ ინსტიტუტს არ დაუთმია და ამგვარი მოთხოვნა მართალი გითხრათ არც ყოფილა. ბატონო მამუკა, აქ არც არის საუბარი იმაზე, რომ კონცეფციის ნაწილზე თქვენ ვინმე რაიმეს დათმობას გთხოვდათ. აქ იყო ძირითადად იმ მეექვსე ეტაპის მასალებზე საუბარი, რაზეც გვახსოვს შემდეგ უკვე საჯარო შეხვედრები და მაშინ ასეთი კითხვაც ჩნდება, რატომ ნახეთ ის ურთიერთდაპირისპირებული მხარეები ჩვენ იმ ცნობილ დარბაზში, ბიბლიოთეკის დარბაზში, თუ ყველაფერი ისე ჩაიწერა საბოლოოდ ამ დოკუმენტში, როგორც ეს მერიას მოსწონს. იცით რა არის მერიას მოწონს არ მოწონებაზე არ არის აქ ჩვენ შევჯერდით ერთმანეთთან ჩვენ ვისაუბრეთ ერთმანეთთან ჩვენ მქონდა ძალიან მჭიდრო კომუნიკაცია სადაც თითოეულ ჩვენგანს არგუმენტი ჰქონდა თავისი და ხშირ შემთხვევაში ეს მისაღები გახდა ორივე მხარისთვის აქედან გამომდინარე როგორც ჩანს მაინც იყო გარკვეული ნაკლებობა კომუნიკაციისა იმიტომ რომ როდესაც ჩვენ ერთად დავჯექით და ჩამოყალიბდით ყველა საკითხზე პრაქტიკულად რომელიც მერიისთვის იყო მნიშვნელოვანი ან მათგან მივიღეთ ჩვენი წინააღმდეგები რომელმაც დაგვანახა რომ მერიისთვის მართლაც მნიშვნელოვანია ამ წინააღმდეგების უფრო უკეთ ჩამოყალიბება ან დაზუსტება იმისთვის რომ რეალობად იქცეს ის დოკუმენტი რომელზედაც ახლა ჩვენ ვლაპარაკობთ და რომელიც იქნა მიღებული ბუნებრივია ჩვენ ეს კომპრომისები გამოვნახეთ კიდევაც და ამას ნამდვილად ვერ დავარქვით. ნუ მოკლედ ორივე მხარემ რაღაც დათმო კიდევ ერთხელ მეორებ ხო, ნუ იცით რა დათმობას თუ დაუძახებთ, რა დავთმეთ მაგალითად რომ ჩვენ შევჯერდით იმაზე რომ ერთი ზონა იქნებოდა სიტყვაზე არა რეკრეაცია 2, არამედ ზოგადი რეკრეაცია, ნუ ეს ხო დათმობას არ ნიშნავს, ეს შეჯერება. გარდა ის ზონირების საკითხებისა, არაერთხელ გაიჟღერა საკუთრების უფლება. კონტექსტში რომ საკუთრების უფლება უნდა იყოს დაცული და გენგეგმის აი ეს ვთქვათ შემოთავაზებული ვარიანტი გარკვეულწილად ამ მოთხოვნას ვერ პასუხობს. ამ ნაწილში რა შეიცვალა? არა, საკუთრებებთან დაკავშირებით ძალიან მარტივადაა საქმე, ვერ პასუხობდა, ალბათ არ არის სწორედ დასმული კითხვა ისევ. ამბობდა გენგეგმა რომ არის რეალები სადაც არ შეიძლება მერიის პოზიცია იყო ასეთი განვითარებას ბატონო მერიის პოზიცია იყო ასეთი რომ გარკვეულწილად საკუთრების უფლების გამოწვევებს ვერ პასუხობდა. მესმის. აქ ლაპარაკი იყო ალბათ უფრო მეტად დაზუსტებაზე და გავლაზე, აი ყველა ამ საკუთრების ფორმისა და იქ განაშენიანების განვითარებისა. იმიტომ რომ დღესაც არის ამგვარი არეალები, სადაც ჩვენ საკუთრებები შევზღუდეთ. პირდაპირ გეტყვით, ანუ განვითარებები, საკუთრებას არავინ არ ეხება, მე მინდა სწორედ გაიგოს მოსახლეობამ, საკუთრება რჩება საკუთრებად, უბრალოდ აქ არის ლაპარაკი განაშენიანების განვითარებაზე. არის არეალები, სადაც შეიძლება უბრალოდ ადამიანები საშიში გეოდინამიკური საფრთხეების მქონე ტერიტორიებზე იყვნენ, მათ იქ მისცეს თავის დროზე ნაკვეთები და ეს იცით თქვენ რომ ქაოტურად ხდებოდა და აწლეულების განმავლობაში ან წყალდაცვის ზონაში, ან სატყეო ზონაში. იქ ჩვენ შევჯერდით ქალაქის მერიასთან ერთად და ბუნებრივია ის შეზღუდვები დარჩა. არის გარკვეული არეალები, სადაც ჩვენ კითხვის ნიშნის ქვეშ დავსვით უსისტემოდ გაცემული ნაკვეთები და ვთქვით, რომ შემდეგი ეტაპის ქალაქგეგმარებითმა დოკუმენტმა დაარეგულიროს ეს საკითხი. ესეთი არის ჩარჩო გეგმები. თქვენ ახსენეთ კიდევაც იყო სიუჟეტში 11 ამგვარი არეალია მოხაზული. აქედან გამომდინარე, შევთანხმდით იმაზე, რომ გაგრძელდება მუშაობა, ბუნებრივია გენგეგმა არასრულებს სამუშაოებს, არამედ გენგეგმა იწყებს ძალიან დიდ მუშაობას მერიისთვის ამ მიმართულებით, განაშენიანების მოწესრიგების კუთხით და ბატონო მამუკა, რას თავაზობს გენერალური გეგმა, რადგან საკუთრებაზე ვსაუბრობთ, იმ განაშენიანებებს, რომელიც დაგეგმილი იყო მაგალითად ლისის ტბაზე, თბილისის ზღვაზე, სხვა ტერიტორიებზე, სადაც მერიამ შემდეგ დროებით შეჩერების შესახებ მიიღო გადაწყვეტილება. არა მარტო ამ ტერიტორიაზე მოგეხსენებათ, არამედ თქვენ ახსენეთ ახლა რამდენიმე ლოკაცია, ეს არის შინდისი წავკისის მიმართულებით და არის საკმაოდ დიდი ლაქა, სხვა ტერიტორიები არის, სადაც ბუნებრივია ჩვენ შევთანხმდით იმაზე, რომ ჩარჩო გეგმები უნდა დამუშავდეს, ანუ ქალაქგეგმარებითი დოკუმენტაციის, ანუ მიწათსარგებლობის გენერალური გეგმის შემდეგი ეტაპის დოკუმენტი უნდა დამუშავდეს, სადაც წავა გარკვეული კვლევები, სადაც კონკრეტული ზონები განისაზღვრება, სადაც ჩვენ ვნახავთ, რამდენად შესაძლებელია ინფრასტრუქტურის არსებობა, საგზაო მოწესრიგება და ოპტიმიზაცია. იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ესეთ გაცემულ ნაკვეთებში ერთ ნაკვეთთან თუ მიდიოდა გზა, სამ ნაკვეთთან არ მიდიოდა გზა. ეს არ იყო გადაწყვეტილი. როდის დამუშავდება ეს დოკუმენტები? ანუ როდის ეცოდინებათ იმ მიწის ნაკვეთების მეპატრონეებს რა გააკეთონ ადგილზე, როგორ მოიქცნენ?
ეს არის მერიის პრეროგატივა, რასაც თქვენ ბრძანებთ, რა თქმა უნდა, მერია მე რამდენადაც ვიცი, უკვე უახლოეს დღეებში აპირებს დაწყებას აი ამ მიმართულებით სამუშაოებისა, იმიტომ რომ ბუნებრივია ძალიან ბევრ ადამიანს აქ ინტერესი თუ რამდენად შესაძლებელია მისი ნაკვეთის შემდგომი განვითარება, ხო, საცხოვრებლად იქნება თუ სხვა ფუნქციით. აქედან გამომდინარე, ჩვენ გვაქვს ესეთი ინფორმაცია, რომ რამოდენიმე დღეში ამ მიმართულებითაც დაიწყება უკვე ძალიან ბატონო, საკრებულოზეც საკრებულოს მინდა კითხოთ რა მოლოდინი გაქვს საკრებულოსთან მუშაობის გადაეგზავნა უკვე გენერალურ გეგმა საკრებულოს დეპუტატებს და ახლა მათია ჯერი რომ მე ვფიქრობ, რომ ძალიან პოზიტიურად შეიძლება ჩვენ შევხედოთ ახლა ამ პროცესებს, იმიტომ რომ ყველა ის საკითხი დამუშავდა, რომელიც შეიძლება პრაქტიკულად და დაზუსტდა, რომელიც შეიძლება აწუხებდეთ იგივე საკრებულოში ნებისმიერი ფრაქციის წარმომადგენელს, მაქსიმალურად იქნა გათვალისწინებული როგორც კერძო ინტერესები, ასევე საჯარო ინტერესები და საჯარო ინტერესები ჩვენ არასდროს არ უნდა დაგვაუწყდეს, როცა ამგვარ დოკუმენტზე არის საუბარი, იმიტომ რომ გენგეგმის ერთ-ერთი მთავარი ალბათ უპირატესობა ისიც არის, რომ ჩვენ სწორედ საერთო ინტერესები, საჯარო ინტერესები, საზოგადო ინტერესები წინ წამოვწიეთ. და ამას მოკლებული იყო ქალაქი აწრეულების განმავლობაში, რამაც ძალიან ცუდი შედეგები მოიტანა. მე ვფიქრობ, რომ პოზიტიურად გადაწყვეტილება. და ბატონ ვამუკა, აქვე კიდევ ერთი პროექტი, შემოვლითი რკინიგზის საკითხი, რა, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილება მიიღო, თუ მიიღო მერიამ ამ თემასთან დაკავშირებით და თქვენი საბოლოო რეკომენდაცია რა დაფიქსირდა, როგორ უნდა განხორციელდეს ცენტრალური რკინიგზის გადატანა პერიფერიულ ნაწილში, თუ ასეთი მოხდება. ჩვენი პოზიცია თქვენ ძალიან კარგად მოგეხსენებათ, ის რომ ლიანდაგები არ უნდა არსებობდეს და რკინიგზა არ უნდა არსებობდეს, ეს მოქმედი გენგეგმითაა განსაზღვრული. ანუ იქ არის გადაწყვეტილი, რომ რკინიგზა და ლიანდაგი ამ მონაკვეთში არ უნდა არსებობდეს. ჩვენ დავტოვეთ სატრანსპორტო დერეფანი, მოგეხსენებათ თქვენ, უბრალოდ ვამბობთ რა სამგზავრო ნაწილისთვის, ბატონო. სარკინიგზო ტრანსპორტი, ბატონო? არც სამგზავრო ნაწილისთვის უნდა არსებობდეს ლიანდაგი. არა, სწორედ ამაზეა ლაპარაკი. ჩვენ ვამბობთ, რომ უნდა ჩატარდეს ალბათ ცენტრალური მთავრობის მიერ ან საქართველოს რკინიგზის მიერ დამატებითი კვლევები, რომელიც განსაზღვრავს სწორედ და დაასაბუთებს იმას, რომ სამგზავრო ტრანსპორტის ესეც სხვადასხვა ნაირსახეობა არის, რომელიც სამგზავრო ტრანსპორტი იქნება ამ შემთხვევაში, თქვა გაშვებული და იქნება ეს S-ბანი, ეგრეთ წოდებული აგლომერაციის შემაერთებელი, იქნება ეს ტრამვაი, იქნება ეს ჩვეულებრივი სამგზავრო ტრანსპორტი. ერთში რაშიც ამაში მერიას ამ თემაზე გადაწყვეტილება ჯერ მიღებული არ აქვს თქვენი ინფორმაციით. არა, ამ თემაზე გადაწყვეტილება დამატებითი კვლევების გარეშეც ვერ იქნება მიღებული მერიის მხრიდან. ბატონო? ანუ დამატებითი კვლევების გარეშე ვერ იქნება ეს გადაწყვეტილება მიღებული, როგორც გავიგეთ. დამატებითი კვლევების გარეშე ეს ვერ იქნება მიღებული, იმიტომ რომ ეს არის ცენტრალური ხელისუფლების გადასაწყვეტი საკითხი. რკინიგზა, საქართველოს რკინიგზა მოგეხსენებათ მერიის პრობლემა არ არის, მხოლოდ ეს არის ცენტრალური ხელისუფლების და საქართველოს რკინიგზის ერთობლივად გადასაწყვეტი. ბატონო, საუბრის ბოლოს ძალიან ბევრი ფაქტორი უნდა იქნას გათვალისწინებული. დიახ, საუბრის ბოლოს მინდა მოვიკითხო ის ჯარიმის ამბავით, რომელიც ინსტიტუტს დაეკისრა, რა ხდება? სიახლეები ხომ არ არის ამ ჯარიმასთან დაკავშირებით? ჯარიმა რა თქმა უნდა დაკისრებული ქონდა და ჯარიმა გადახდილი იქნება, ეგ სხვა საკითხი არის, შემდეგ ჩვენ გასაჩივრების რეჟიმში როგორ შევალთ. ანუ არ აპირებთ გადახდას, ბატონო მამუკა, ის გითხარით. არა, იქნება და მე ჯარიმა გადაიხდება ყველა შემთხვევაში. ეს მერია ვერ წაიღებს უკან ახლა ამ თავის გადაწყვეტილებას, ჯარიმა იქნება გადახდილი, ჩვენ უბრალოდ შეიძლება გავასაჭიროთ შემდეგ ეს საკითხი, თუ ამის საჭიროება იქნება და ჩავთვალეთ, რომ ეს საჭირო არის სასამართლოში და შემდეგ ან დაბრუნდება ეს თანხა, ან რაღაც სხვა გადაწყვეტილება იქნება მიღებული. კი ბატონო, დიდი მადლობა, მამუკა სალუქვაძე საუბრობდა საქმის კურსის პირდაპირ ეთერში. მადლობთ. განვაგრძობთ გამოშვება საპარლამენტო უმრავლესობის წევრი დავით ჭიჭინაძე ინფრასტრუქტურული ტენდერების ქართულ კომპანიებზე მორგების ინიციატივით გამოდის. პარლამენტარი ირწმუნება, რომ ქართული კომპანიების ლობირება და პროტექციონიზმი სულაც არ არის ცუდი. მისივე ინფორმაციით, აღნიშნული ინიციატივა მან მთავრობის უმრავლესობის გაფართოებულ სხდომაზე უკვე დააყენა, სადაც პრემიერმა ამ საკითხზე მუშაობის გზაობა გამოთქვა. ვიდრე დეპუტატს მთავრობიდან კონკრეტულ პასუხს გასცემენ, თელარა გელანდია დაინტერესდა, რას ფიქრობენ მაიაც კიტიშვილის უწყებაში დავით ჭიჭინაძის ინიციატივაზე და რას ფიქრობს თავად კერძო სექტორი. ნახოთ სიუჟეტი და შემდეგ უკვე ავტორთან ერთად დაბრუნდებით პირდაპირ ეთერში. მაშინ ეს იყო მოსკოვი იმაშებოდა გვიდგენდა წესებს, დღეს დონორები გვიდგენენ წესებს. ამიტომ მე ვფიქრობ, თავისუფლება და დამოუკიდებლობა უნდა მივცეთ ჩვენს ბიზნესს, რომ რეალურით ისა და დონორების შედარება რამდენად ლოგიკურია?
ფულს მაშინაც მოსკოვი გვაძლევდა და დღესაც დონორები გვაძლევენ, ხო? ეხლა მიზანი ელემენტარულია, ხა ყველა ცდილობს რომ მაქსიმალური ეფექტი მიიღოს თავისი დახარჯული ფულიდან. უბრალოდ იქ კარგი იყო, მეც საშუალებას ალდებდნენ ჩვენ ქვეყანას მაშინ ექსპერიმენტული რესპუბლიკა გვერქვა და იპარავდნენ კარგად ჩვენები მაშინ. კიდევ ერთი განსხვავება, რასაც საპარლამენტო უმრავლესობის წევრი დავით ჭიჭინაძე დონორი ორგანიზაციების და მოსკოვის შეფასებისას ხედავს, არის ის, რომ დონორებმა ფულის დათვლა უკეთიციან, მაგრამ ფიქრობს, რომ თუ მათი მიზანი საქართველოს ეკონომიკური განვითარებაა, მთავრობამ უნდა დაარწმუნოს ისინი და ტენდერები ქართულ კომპანიებს მოარგონ. პარლამენტარი ამის საშუალებას დიდი ლოტების დაყოფაში ხედავს. ჩვენი კომპანიები არის პრაქტიკულად დაჩაგრული მაგ თვალსაზრისით და მე ვფიქრობ ლოტების დაყოფა პირობების შესაბამისად მორგება ქართულ კომპანიებზე ეს იქნება კარგი სიკეთე რა. ეს არ არის სირცხვილი საკუთარი კომპანიების დაცვა. როგორც ნებისმიერი ოჯახის უფროსი იცავს საკუთარი ოჯახის წევრებს, ისე უნდა იყოს სახელმწიფოს მომართული, უნდა იცავდეს საკუთარ კომპანიებს. პროტექციონული მიდგომა ეს არის საკმაოდ კარგი მიდგომა თუ გინდა რომ ჩვენი ქვეყნის ეკონომიკა გავაძლიეროთ. უმრავლესობის დეპუტატი იხსენებს, რომ ქართული კომპანიებისთვის სატენდერო პირობების მორგების საკითხს ხშირად აყენებდა ინფრასტრუქტურის ექს-მინისტრ ზურაბ ალავიძესთანაც, მაგრამ განსხვავებით ახალი პრემიერისგან მისგან ყოველთვის უარს იღებდა. ერთი კონკრეტული არგუმენტით, ასეთი იყო დონორი ორგანიზაციების მოთხოვნა. რაც შეეხება ტენდერების ვინმეზე მორგებას, მათ შორის ქართულ კომპანიებზე ან ხელოვნურად ჩაშლას ან მსგავს რაღაცებს, ჩვენ ყოველთვის მოქმედებთ დონორი ორგანიზაციების წესებით და შესაბამისად ამ წესების სრული დაცვით ვახორციელებთ პროცედურას, რაც გამორიცხავს ვინმეზე, ვთქვათ, სატენდერო პროცედურების მორგებას. როგორც ჩანს, მინისტრის შეცვლის მიუხედავად საკითხზე პოზიცია დიდად არ შეუცვლიათ რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტროში. გზების დეპარტამენტის უფროსის მოადგილე ალექსანდრე თევდორაძე ამბობს, რომ საბიუჯეტო სახსრებით გამოცხადებული ტენდერების უდიდეს ნაწილს ისედაც ქართული კომპანიები იგებენ. რაც შეეხება დონორების მიერ დაფინანსებულ პროექტებს, მათ თავიანთი მკაცრად გაწერილი მოთხოვნები აქვთ. ქართულმა მხარემ კი ვალდებულებები უნდა შეასრულოს. გზების დეპარტამენტი დაინტერესებულია ქართული კომპანიების მონაწილეობით საერთაშორისო ტენდერებში. მათი გაერთიანების შემთხვევაში შესაძლებელი იქნება მათი მხრიდან სათანადო კონკურენციის გაწევა უცხოურ კომპანიებთან. ამაზე დეპარტამენტი მუშაობს და რა თქმა უნდა ჩართულებიც ვართ. ალექსანდრე თევდორაძის თქმით, უახლოეს ერთ თვეში 3 ტენდერს გამოაცხადებენ. ლოტები ისედაც დაყოფილია და თუ ქართული კომპანიები გაერთიანდებიან და მოთხოვნებს დააკმაყოფილებენ, გამარჯვებასაც შეძლებენ. კომპანიების გამსხვილება და ამ ფორმით დიდ ტენდერებში მონაწილეობის მიღება მიაჩნია გამოსავლად საქართველოში ერთ-ერთი ყველაზე გამოცდილი კომპანიის კავკასუს როუდ პროჯექტის დირექტორს. პაატა ტრაბაიძისთვის კატეგორიულად მიუღებელია ლოტების ხელოვნურად დაყოფა და ამ გზით ქართული კომპანიებისთვის სასათბურე პირობების შექმნა. წარმოიდგინეთ ახლა რომ ინფრასტრუქტურის სამინისტრომ დაანაწევროს ეს პატარა ტენდერები და მე ვინ უნდა სდიოს ამას? აი ვინ უნდა სდიოს და ვინ უნდა შეამოწმოს ამას? კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ აი ეს მოსასმენად ძალიან კარგი ინიციატივაა. კარგი მისაღებია ქართული კომპანიებისთვის, რომ ჩვენ სათბურის პირობებში შეგვექმნება, საბოლოო ჯამში ქართველი ხალხი ვერავითარ შემთხვევაში ვერ გაამართლებს ამას. აბსოლუტურად. ბიზნესმენი ფიქრობს, რომ არ არსებობს არავითარი ქართული და უცხოური ბიზნესი. არსებობს მხოლოდ ბიზნესი ერთიანი კანონით. მე ბატონ ჭიჭინაძეს არ ვიცნობ პირადად, მაგრამ მისი გამონათქვამების მიხედვით ხვდები, რომ პატიოსანი კაცია. მას კარგი საქმის გაკეთება უნდა. მაგრამ უნდა გავიგოთ, რომ პატიოსნება ყოველთვის არ ნიშნავს ცოდნას და სწორი გზის მონახვის უნარს. ჩვენ არავითარ შემთხვევაში არ უნდა დავარღვიოთ საბაზრო ეკონომიკის კანონები. და ახლა თელარა გელანტია შემოგვერთება სტუდიაში. თელარა შუადღემშვიდობის, როგორც სიუჟეტიდან მოვისმინეთ, დავით ჭიჭინაძე მიიღო გარკვეული დაპირება მთავრობისგან, მაგრამ ინფრასტრუქტურის სამინისტროში ჯერჯერობით რაიმე რადიკალურ ცვლილებებს არ გეგმავენ. ხواسია, ხواسდებით. დიახ, ბექა, ალბათ უფრო ვერც გეგმავენ, რადგან ერთია სურვილი თუ ხედვა ერთი კონკრეტული დეპუტატის და მეორეა ვალდებულებები, რომელიც მოჰყვება იმ საინვესტიციო კრედიტებს, რასაც დონორები გვაძლევენ. თუმცა, ინფრასტრუქტურის სამინისტროში ამ მიმართულებით რაღაც მონახაზი
ფაზზე აშკარაა რომ მუშაობენ, მაგრამ ჯერჯერობით ეს იმდენად ნედლი იდეაა რომ დეტალებზე ვერ საუბრობენ. რაც შეეხება არსებულ სურათს რიცხვებში, ბუნებრივია, როცა ტენდერების ქართულ კომპანიებზე მორგების აუცილებლობაზე საუბრობს უმრავლესობის დეპუტატი, ჩვენ დავინტერესდით, როგორია ტენდენცია დღეს და გზების დეპარტამენტიდან გამოვითხოვეთ შესაბამისი სტატისტიკური ინფორმაცია. როგორც ახლა ეკრანზე მაყურებელი ხედავს, მიმდინარე წლის 6 თვის მონაცემებით გზების დეპარტამენტის მიერ გამოცხადდა და დაკონტრაქტდა სულ 66 ტენდერი და 66-ვეშივე გაიმარჯვეს ქართულმა კომპანიებმა, რომელთაც უნდა შეასრულონ ის ინფრასტრუქტურული სამუშაოები, რაც უშუალოდ სახელმწიფო ბიუჯეტიდან ფინანსდება. ჯამში სახელშეკრულებო ღირებულება 45 მილიონ ლარამდეა. რაც შეეხება დონორების მიერ გამოყოფილ საინვესტიციო კრედიტებს, სულ 11 ტენდერი გამოცხადდა, საიდანაც 6 მოიგეს ქართულმა კომპანიებმა, ხოლო 5 უცხოურმა კომპანიებმა. ღირებულება ჯამში უხეშად 36 მილიონ ლარამდეა. საინტერესოა ისიც, რომ სამუშაოების შესრულებაზე დაკონტრაქტებულია დაახლოებით 10 მილიონი ლარი და ამას ძირითადად ქართული კომპანიები ასრულებენ, ხოლო საკონსულტაციო მომსახურებაზე კი ბევრად მეტი თანხაა გამოყოფილი, რასაც ახლა მაყურებელი გრაფიკაზეც ხედავს და თან საკონსულტაციო მომსახურებას უნდა აღინიშნოს, რომ ძირითადად უცხოური კომპანიები ახორციელებენ. დიახ და თელარა უნდა ითქვას აქვე, რომ ამ მონაცემების მიხედვით ქართული კომპანიები არც ესეთი გარიყულები ჩანან, რომ სასათბურო პირობები სჭირდებოდათ. ასეა და თო რიცხვები ამას აჩვენებენ და თან როგორც კომპანია კავკასიის Road Project-ის დირექტორი აცხადებს და სიუჟეტშიც მოვისმინეთ ჩვენ, სასათბურო პირობები შექმნა არათუ კომპანიებისთვის, არამედ საკუთარი შვილისთვისაც ცუდია და მე ბევრ პრობლემას ქმნის ასეთი მიდგომა. სიუჟეტშიც ვნახეთ, რომ ბიზნესმენი ქართული კომპანიების გაძლიერების გამოსავალს ხედავს გამსხვილებაში და თავადაც ასე იქცევა. პაატა ტრაპაიძე აპირებს დაგეგმილ ტენდერებში კონსორციუმის სახით მიიღოს მონაწილეობა. სახელი გამახსენე. საკმაოდ სერიოზული ტენდერებია ამ რიკოც. მე მაგალითად ერთ პრაგულ ძალიან სერიოზულ კომპანიას შევთავაზე, რომელიც ეს არაფერი. ისეთი რა მითხრა, რისკები რო გადავანაწილო, მე უნდა ველაპარაკო კიდე სხვა გერმანულ კომპანიაზე თუ ნახავთ საერთო ენას, წამოვალთ ერთად. ის კომპანია ამბობს, რომ ვიღაცასთან საერთო ენა უნდა ნახოს და ის უნდა წამოვიდეს და ჩვენ რა დავაშავეთ ერთად. კი არ დავაშავეთ, იძულებულები ვარ და აუცილებელი ესე უნდა იყოს. ჩვენ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, აი ხას უსვავ 4 კომპანია, ხა ამით დასახელება არ გამოვიდეს ისე. ჩვენ გაერთიანებულები ვართ ახლა, ჩვენ მემორანდუმიც გავაფორმეთ, რომ მონაწილეობას მივიღებთ ყველა ამ ტენდერებში თუ სუბკონტრაქტორად თუ ქვეკონტრაქტორად თუ ასე თუ კიდევ კონტრაქტორად ერთიანად და გადავინაწილებთ იმ სამუშაოებს, რომელიც იქნება. ეს არის საშველი. კიდევ ერთი საშველი, რასაც ამ სფეროში გამოცდილი ბიზნესმენი ასახელებს, მათ შორის ქართული კომპანიების გაძლიერებისთვის, ტენდერში მონაწილეებისთვის ღირებულების ხანგრძლივი ვადის შემოღებაა და თავადვე განმარტავს, რას გულისხმობს ამაში. რომ გამოვიდეთ ისე, რომ არ დავარღვიოთ საბაზრო კანონები, შემოვიღოთ ყველა მონაწილისთვის ღირებულება დროის ხანგრძლივ ვადაში. ანუ რას ნიშნავს? თქვენ გზას რომ აშენებთ, თქვენ როგორც საქართველოს მოქალაქეს, რა გაინტერესებთ? 15 თუ 20 წლის განმავლობაში აშენებული გზა არ დაჭირდეს რემონტი, ჩვენ გვჭირდება კონტრაქტი, სადაც არა მარტო აშენებს ადამიანები, არამედ პასუხს აგებს 15 თუ 20 წლის განმავლობაში, 10 წლის განმავლობაში მის სიკარგეს. რითი არის ეს მიმზიდველი ჩვენი ქართული კომპანიებისთვის? მაშინ უცხოური კომპანია აქვს, როგორც შემომფრენი ფრინველი ვერ შემოიფრენს საქართველოში და ფულს ვერ გააკეთებს და ვერ წავა. ის ვალდებული იქნება, რომ აქ დაფუძნდეს. არ ვერძე ყავდეს ქართული კომპანია, რომელიც მის წარმომადგენელი იქნება. ბიზნესმენი პაატა ტრაპაიძე ამბობს, რომ ამ სქემაზე, ამ მოდელზე საუბრობს უკვე 8 წელია, მაგრამ სამწუხაროდ ვერც ერთი მთავრობის ყურადღება ვერ დაიმსახურა ჯერჯერობით. მადლობა თელარა გელანტიას. საქმის კურსი რეკლამაზე უნდა გავიდეს რამდენიმე წუთით, გიბრუნდებით საინტერესო თემებით და ასევე საინტერესო სტუმარი შემოგვიერთდება პიკურ მოხმარებაზე ელექტროენერგიის ზაფხულის პერიოდში, რომელიც თავში დავაანონსეთ. დროებით.
დავბრუნდით პირველის და თბილისის და ჰერეთის პირდაპირ ეთერში სკანდინავიური გარემო საფინანსო კორპორაციამ საქართველოს 2.83 მილიონი ევრო გამოუყო, რომელიც საჯარო შენობების ენერგოეფექტურობის გაუმჯობესებას მოხმარდება. სასესხო და ასევე საგრანტო შეთანხმებას კორპორაციასთან ფინანსთა მინისტრმა მოაწერა ხელი. ეს არ იყო ერთადერთი თემა, რაზეც ჟურნალისტებს ნიკოლოზ გაგუა ესაუბრა. ელენე გოგბერაშვილი გვეტყვის, რა თემებზე გააკეთა მინისტრმა კომენტარები. მოგესალმებით. გარდა სკანდინავიური გარემო საფინანსო კორპორაცია ნევკოს მიერ გამოყოფილი 2.83 მილიონი ევროს ფინანსური რესურსისა საქართველოს ევროპის ენერგოეფექტურობისა და გარემოს დაცვითი თანამშრომლობის რეგიონალური ფონდიდან გრანტის სახით 1.97 მილიონ ევროს მიიღებს. ენერგოეფექტურობის კუთხით ღონისძიებები თბილისში, რუსთავში, ქართლში, კახეთში, მცხეთა მთიანეთში, სამცხე ჯავახეთში, გურიასა და სამეგრელოში 2018-2020 წლებშია დაგეგმილი პროექტს მუნიციპალური განვითარების ფონდი განახორციელებს. საუბარი 25 შენობაზე ჯამში 70,000 კვადრატმეტრზე, სადაც მათ შორის შედის სკოლები, ბაღები და ესე შემდეგ, ანუ მოხდება აღნიშნული შენობების რეაბილიტაცია, მათ შორის ესე ვთქვათ ენერგოეფექტური გადაწყვეტების გამოყენებით, მათ შორის ახალი ტექნოლოგიების ხელშეკრულება ითვალისწინებს დაახლოებით 2.9 მილიონ ევროს სესხის გამოყოფას და იმავდროულად I5S ფონდის ფარგლებში 1.9 მილიონ ევროს მივიღებთ გრანტის სახით. პროექტის ფარგლებში შერჩეულია 25 ქვეყანა მთელი ქვეყნის მასშტაბით. ნახავთ, როგორ მუშაობს პროექტი სხვადასხვა კლიმატურ პირობებში და სხვადასხვა ტიპის შენობაში. ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია, რაც ფიქრობთ, დიდ სარგებელს მოუტანს საქართველოს. ფინანსთა მინისტრი ნიკოლოზ გაგუა დღეს საერთაშორისო სავალუტო ფონდის მიერ გაცემულ რეკომენდაციებს გამოეხმაურა. შეგახსენებთ, რომ საქართველოში მიმდინარე პროგრამის მეორე მიმოხილვაში ფონდი ორ ფისკალურ რისკს ასახელებს. ერთ-ერთი მათგანი სახელმწიფო საკუთრებაში არსებულ საწარმოებს უკავშირდება. ფონდი აღნიშნავს, რომ მსგავსი საწარმოების ნახევარი თავიანთი ვალდებულებებიდან გამომდინარე მთავრობისთვის სერიოზულ რისკს წარმოადგენს, რადგან უმეტესობა მთავრობის მიმართ ნაკისრ ვალდებულებებს ვერ ასრულებს. რომ ფისკალური რისკების გამჭვირვალობის თვალსაზრისით საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული ქვეყანაა მსოფლიოში. სახელმწიფო საწარმოების რაოდენობა ქვეყანაში საკმაოდ ბევრია, მათ შორის არის ისეთი კომპანიები, რომელიც შეიძლება ესე ვთქვათ არ არის მომგებიანი, ანუ ეტაპობრივად ხდება აღნიშნული კომპანიების რაოდენობის ოპტიმიზაცია ეკონომიკის სამინისტროს მიერ. ეს პროცესი საკმაოდ წარმატებულად მიმდინარეობს. მუშაობთ სტრატეგიაზე, ბუნებრივია ზოგადად ჩვენ შეგვიძლია ამ თემაზე საუბარი, მაგრამ კონკრეტულად უახლოეს ხანში ჩვენ ამ მიმართულებით კონკრეტული ღონისძიებებით გამოვალთ. აღნიშნული მიმართულებების მიზანია იგივე სახელმწიფო საწარმოების მიმართულებით ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აღნიშნული კომპანიების კორპორატიული მმართველობა კიდევ უფრო გაძლიერდეს, გამჭვირვალობის მიმართულებით ჩვენ ვთქვით, რომ საკმაოდ მაღალი შედეგები გვაქვს აღნიშნული მიმართულებით. საწარმოების ოპტიმიზაცია არის ის პროცესი, რომელიც მიმდინარეობს და უნდა გაგრძელდეს. ტექნიკურ დეტალებზე სამწუხაროდ ვერ ჩავალთ, თუმცა გარწმუნებთ, რომ აღნიშნული დოკუმენტი, აღნიშნული სტრატეგიაზე მიმდინარეობს მუშაობა. ფინანსთა მინისტრმა სტრუქტურულ ცვლილებებსა და მცირე მთავრობის კონცეფციაზეც ისაუბრა. ნიკოლოზ გაგუას განმარტებით მთავრობის ზომის შემცირებით დაზოგილი თანხები მომავალი წლის ბიუჯეტში აისახება. ჯერჯერობით ცნობილი არ არის თანხების გამოთავისუფლება კადრების დათხოვნის ხარჯზე მოხდება თუ ხელფასების შემცირების ხარჯზე, თუმცა თუ მმართველი გუნდის წარმომადგენლების განცხადებებს დავუჯერებთ, მასობრივ დათხოვნებს ადგილი არ ექნება. მთავრობის იდეა ეს არის მთავრობის ახალი პროგრამის ერთ-ერთი ცენტრალური ნაწილი, რომლის განხორციელება პრაქტიკულად ესე ვთქვათ უკვე დაიწყო იმ ცვლილებებით, რომელიც წარდგენილია პარლამენტში. ამის შემდგომი ეტაპები ბუნებრივია იქნება უკვე მომავალი წლის ბიუჯეტით ინიცირებული, ანუ ჩვენ როგორც განაცხადოთ, გეგმავთ მნიშვნელოვნად შემცირდეს მთავრობის ზომა
ზომა, მთავრობის ზომა, როგორც მოგეხსენებათ, კიდევ ერთხელ გამომავალ იზომება მუშებოსთან ფარდობით მაჩვენებელში. ჩვენ როდესაც მომავალ წელს შევალთ ცვლილებებით, შევალთ ახალი ბიუჯეტით პარლამენტში, დაგეგმილია მაქსიმუმ 3.9%-ზე სახელმწიფო სექტორში არსებული ხელფასები მუშებოსთან მიმართულებით, რაც არის დაახლოებით 0.4%-ული პუნქტის შემცირებას და ჩვენ ეს განმარტეთ, რომ ეს არის დაახლოებით 150 მილიონი ლარით ნაკლები, ვიდრე ეს ტრენდულად იქნებოდა. ფინანსთა მინისტრს ვკითხეთ ასევე საპენსიო რეფორმის შესახებაც, მოესწრება თუ არა რეფორმის მესამე კვარტალში ამოქმედება, როგორც ეს დაანონსებული იყო. კვირაში მეორე მოსმენა არის უკვე დაგეგმილი, საპენსიო სააგენტო ივლისში უნდა შეიქმნეს, ეს არის ესე ვთქვათ სავალუტო ფონდთან შეთანხმებული პირობა, ჩვენ ვარაუდობთ, რომ ივლისში მოხდება საპენსიო სააგენტოს ამოქმედება, რომელიც უკვე ესე ვთქვათ მთავრობიდან გადაიბარებს იმ პროცესებს, რაც აღნიშნული სისტემის განვითარებასთან არის საჭირო. საპენსიო სააგენტო შეიქმნება, თუმცა როგორც ჩანს რეფორმის ამოქმედება დათქმულ ვადებში ვერ მოესწრება, რადგან როგორც საქმის კურს ეკონომიკის სამინისტროში განუცხადეს რეფორმის ამოქმედება სავარაუდოდ 2019 წლის იანვრისთვის გადაიწევს. დიდი მადლობა. პირდაპირ ეთერში საუბრობდა ელენე გოგბერაშვილი და ჩვენ ვაგრძელებთ მუშაობას და ახლა გაგრილების სისტემის დახმარებით, რაც ჩვენ სტუდიაშია, დაახლოებით 25 გრადუსი სითბო აქვს. თუ მეტი არა. გარეთ 40 და ახლა თქვენს სიცხეს კონდიციონერის პულტით ხელში თუ ემალებით, ამავდროულად საქართველოს ენერგოსისტემას რეკორდების მოხსნაში ეხმარებით. მიზეზი მარტივია, იმდენად გაიზარდა ელექტროენერგიის მოხმარება, რომ 2018 წლის 2 ივლისს 16 საათზე ისტორიული პიკი დაფიქსირდა, რაც საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემის ინფორმაციით 1920 მეგავატია. ასეთი მაჩვენებელი ზაფხულის პერიოდისთვის 80-იანი წლების შემდეგ საქართველოს ენერგოსისტემას არ ახსოვს. რამდენად მზად არის ენერგოსექტორი ასეთ მზარდ მოთხოვნებზე საპასუხოდ, ამის შესახებ საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემის მართლსასაბჭოს წევრთან ზურაბ ეზუგბაიასთან ვისაუბრებთ, რომელიც ჩვენი სტუდიის სტუმარია. მადლობა ბატონ ზურაბ მობრძანებისთვის და თავდაპირველად საინტერესოა, რამდენად პროგნოზირებული იყო მოხმარების ისეთი ზრდა, რაც ახლა დაფიქსირდა უკვე თუნდაც იმ 2 ივლისს 16 საათზე, ეს საათობრივად არა, მაგრამ ზოგადად სიცხეებმა შეუწყო ამას ხელი არსებულ შეიძლება დავაბო. მოგახსენებთ, პირველ რიგში დიდი მადლობა ამ თემას, რომ აქტუალურად უთმობთ ყურადღებას. მინდა გითხრათ, რომ საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემა მუდამ აწარმოებს მონიტორინგს ელექტროენერგიის მოხმარების ქვეყანაში და პროგნოზს აკეთებს. ჩვენ ვუყურებთ, რომ უკანასკნელი წლების განმავლობაში მოხმარების ზრდა გეომეტრიული პროგრესიით აქვს ადგილი ზრდას და არ არის გამონაკლისი და პირიქით შთამბეჭდავია ეს ზაფხულის პიკური მოხმარების ზრდა. თქვენ მართლა ვბრძანებთ საქართველოს დამოუკიდებლობის წლების განმავლობაში ზაფხულის სეზონზე ასეთი მოხმარების პიკი, რომელიც 2000 მეგავატს უახლოვდება მთელი ქვეყნის მასშტაბით, უპრეცედენტოა. ეს გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან დაახლოებით რამდენი პროცენტით არის ზრდა? საშუალო წლიური ზრდა, ნაზარდი ზრდის პროცენტი, რომელიც იანვრიდან ივლისის ჩათვლით ითვლება, შეადგენს 8.5%. წეგნოსაუბროთ რეგიონების მიხედვით, რომ გადავხედოთ, რომელი რეგიონია ყველაზე დიდი ზრდით ამ შემთხვევაში მოხმარების, ჯერ კიდევ წინა წელთან შედარებით, 2017-თან შედარებით და გარკვეულ ტენდენციასაც ალბათ ამის მიხედვით დავინახავთ თუ რამ განაპირობებს ზრდას. ობიექტური მიზეზების გამო რეკორდსმენები ამ კუთხით, ზრდის კუთხით არის აჭარის რეგიონი. ეს გასაგები აიხსნება, ერთ-ერთი პირველი მიზეზი არის ტურიზმის განვითარება და აქტიური მშენებლობის ფაზა და სვანეთის რეგიონი, სადაც დაახლოებით 30%-ზე მეტი არის შაშანდელ პერიოდთან ზრდის მაჩვენებელი. სვანეთში საერთო მოხმარება, აბსოლუტურ ციფრში გამოხატული არ არის იმდენად მაღალი, თუნდაც 2-3 სვანეთში საშეღავათო სისტემა აქვს ელექტროენერგიის მოხმარების თუნდაც, მაგრამ 1-2 მსხვილი ობიექტის მშენებლობას ან ამოქმედებას როგორც შეიძლება სასწაულს პროცენტული მოხმარება და შესაბამისად პატარა ზრდაც იწვევს დიდ პროცენტს. ძალიან დიდი მოხმარება საკმაოდ მაღალია, ხო? ძალიან დიდი მოხმარება 30%-ზე მეტია. კახეთში არის, კახეთში და თბილისში არის 17%, 15% ზრდა ზაფხულის პერიოდის წინა წელთან მიმართებით. დრაივერი ამ პროცესის
პროცესის ჩვენი დაკვირვებით არის რამოდენიმე მიზეზი. ერთ-ერთი პირველი არის ტურიზმის განვითარება და ნაკადი ტურისტების, შესაბამისად თამსდევი დარგების განვითარება, ეს არის სასტუმროების ბიზნესი, ეს არის რესტორნულ ბიზნესი და მშენებლობები. მშენებლობის მოიხსენებათ ყველაზე აქტიური ფაზა არის სწორედ ზაფხულის პერიოდი და მთელი საქართველოს მასშტაბით ეს ზრდის მოხმარება. ეს კარგია, ასე ვთქვათ, თუ ობიექტური ეკონომიკური მიზეზებით არის განპირობები, მაგრამ ამავდროულად ვიცით, რომ ჩვენ გვაქვს გამოწვევები გენერაციის წყაროებთან დაკავშირებით. აი წელს რა ობიექტები შევა ექსპლუატაციაში, თუ შეგიძლიათ რომ გითხრათ, მოგვაწოდოთ ინფორმაცია. გენერაციის ობიექტების მხრივ კარგია რომ საქართველოში არსებობს აწლიანი განვითარების გეგმა, ეს არის ქსელის განვითარების გეგმა, მაგრამ ეს გეგმა არის შემუშავებული სწორედ ელექტროენერგიის გენერაციის წყაროების შემოსვლის კვალობაზე. ჩვენ ველოდებით დაახლოებით 70 მეგავატამდე სადგურების ჯამური გენერაციის შემოსვლას უკვე 2018 წელს, ხოლო 2019 წლისთვის მზადდება დამატებით 102 მეგავატი ჰიდროსადგურების გენერაციის დამატება. ძირითადად ახლა რომელი პროექტებიც გამომხვილებით თქვენ ყურადღებას არის აჭარის რეგიონში კირნათი ჰესი, რომელიც უკვე წელს ამოქმედება, ეს არის 50 მეგავატზე მეტი მოხმარება, ეს არის მტკვარი ჰესი და მესტიაჭალა 2, ერთი არის სვანეთში მესტიაჭალა და მტკვარი ჰესი არის ახალციხის რეგიონში. აქაც საკმაოდ მნიშვნელოვანი ციფრებია 30 და 53 მეგავატიანი მოხმარება. მე მინდა განსაკუთრებით ხაზი გაუსვა აჭარის რეგიონში ესე მოვლენებს, შუახევი ჰესის გენერაციის გაშვება, ეს კირნათი ჰესის გენერაციის გაშვება და სხვა მცირე თუ საშუალო ზომის სადგურები ზრდიან აჭარის ელექტროენერგიის მომარაგების საიმედოობას და მეორე მხრივ ამას უზრუნველყოფს ჩვენი კომპანიაც, რომელიც აშენებს ახალციხე ბათუმის დამაკავშირებელ ახალ ხაზს. საბჭოთა პერიოდის შემდგომ მსგავსი მძლავრი დამაკავშირებელი ხაზი აჭარის რეგიონის მიმართულებით არ აშენებულა და ამ ხაზის დასრულების შემდგომ აჭარას ექნება ორი კავშირი სრულად საქართველოს ენერგოსისტემასთან. დასრულდება უახლოესი 2 წლის განმავლობაში მთლიანად. ერთი სეგმენტი უკვე დასრულებულია. ორი კავშირი ერთი იქნება ჩრდილოეთიდან ეს პალიასტომების ხაზი და მეორე იქნება აღმოსავლეთიდან ახალციხე ბათუმის მიმართულება. სტატისტიკა რომელიც თქვენ გაქვთ და რომელზეც სახელმწიფო ელექტროსისტემა აკეთებს დაკვირვებას. ამ სტატისტიკიდან გამომდინარეც ამ სტრატეგიაში თუ შეიძლება რომ შევიდეს სრულებებით იქ გულისხმობ იმას რომ იყოს მოულოდნელი ის მოხმარება, თქვათ, ან წელს ან მომავალ წელს ზრდა, რომელიც დაფიქსირდება. გრძელვადიან პერსპექტივაში მოლოდინები როგორია ამ შემთხვევაში? მოლოდინი ჩვენი გეგმის არის აწყობილი იმაზე, რომ მოხმარება გაიზრდება, მოხმარების ზრდა კვალდაკვალ მიყვება ეკონომიკის ზრდას. 7-8% შენარჩუნდება წლიურად. ჩვენ გვაქვს დაახლოებით 5-7%-ის ფარგლებში ზრდის გათვლა და ამისთვის ვემზადებით ჩვენი ქსელის განვითარების და გენერაციის მომზადების კუთხით. ორი სეგმენტი, ერთი არის ინფრასტრუქტურის განვითარება და მეორე არის ელექტროენერგიის წარმოების კერები. ამ ხრივ ჩვენთან არის ძალიან მასშტაბური მშენებლობა ჰიდროსადგურების, როგორც აღმოსავლეთ ისე დასავლეთ საქართველოში. ჩვენ ვზრუნავთ ინფრასტრუქტურის განვითარებაზე, როგორც სისტემათშორისო კავშირების თვალსაზრისით აზერბაიჯანის მიმართულებით არის აშენებული ახალი 500 კილოვატიანი ხაზი. რუსეთის მიმართულებით უახლოვდება წარმატებულ დასასრულს 500 კილოვატიანი დამაკავშირებელი ხაზი და ასევე ვფიქრობთ, რომ თურქეთის მიმართულებით გავაშენებთ მეორე ახალ ინტერკონექტორს 400 კილოვატიანს და სომხეთის მხარეს 500 კილოვატიან ხაზს. ეს ნიშნავს იმას, რომ საქართველოს ექნება დივერსიფიცირებული გზები ელექტროენერგიის როგორც შემოსავლად, ასევე ექსპორტის. მაგრამ აი თქვენ რას ფიქრობთ? აი გამოწვევების პირობებში რაც გვაქვს, რაზეც ახლა ამ წუთებში ვსაუბრობთ, შესაბამება თუ არა ამ ყველაფერს ახალი პროექტების შეთანხმების და განხორციელების ტემპები? აი ეს გენერაციის ობიექტებთან დაკავშირებით. ჩვენ და დავყოთ ეს საკითხი ორ ნაწილად. პირველი არის ძველი ინფრასტრუქტურა და მეორე არის აბსოლუტურად ახალი პროექტები. ახალ პროექტებთან მიმართებაში ყველგან დაპროექტებაც, მომზადებაც ხდება იმის ხედულობაში მიღებით, თუ ახლო და საშუალოადიან პერსპექტივაში როგორი მოსალოდნელი პროგნოზი შეიძლება იყოს ზრდის და დატვირთვის. ამიტომ ჩვენ ვდებთ ყოველთვის რეზერვს, როგორც ახალი სადგურების შემოყვანის კუთხით, ასევე მათ დაკავშირების კუთხით. ამიტომ ახალი ქვესადგურები, როგორც არის, ვთქვათ, ხორგას ქვესადგური ან ჯვარის ქვესადგური, რომელიც აშენდა ჩვენი მონაწილეობით, ისინი ითვალისწინებენ
პერსპექტივაში ზრდას. რაც შეეხება ძველ ინფრასტრუქტურას, რომელიც წინა წლებში იყო შექმნილი, ამ კუთხით ჩვენ გასული 10 წლის განმავლობაში მასშტაბური სამუშაოები ჩავატარეთ. ყველა ქვესადგური ძველი რეაბილიტირებულია საქართველოში. ბოლო ფაზაზე ძალოვან მომავალ წელს იგეგმება ენგურის გვირაბის რეაბილიტაცია, ხომ ასე? მათ შორის ეს არის ერთ-ერთი. როგორ ფიქრობთ, ხელი შეეშლება ამ პროცესს თუ გადაიწევს, ანუ ამას გულისხმობ, დროში კიდევ შეიძლება გადაიწიოს თუ ასე ვთქვათ ენგურის რეაბილიტაცია, იმიტომ რომ ამ წელსაც საკმაოდ ასე ვთქვათ რამდენიმე დღე გაითიშა და საკმაოდ დიდი რაოდენობის იმპორტი დაგვჭირდა. ეს არ არის უჩვეულო მდგომარეობა, ხდება ენერგოსისტემაში კრიზისული მდგომარეობა, მაგალითად სულ 2-3 დღის წინ მთელი ჩრდილოეთ აზერბაიჯანის ენერგოსისტემა გაითიშა ავარიის გამო და სხვა შორის ეს ავარია ინფრასტრუქტურულ ობიექტებზე განვითარდა და როგორც მოიხსენებათ, ჩვენ უწევთ ახალ აზერბაიჯანის ენერგოსისტემას რთულ ზაფხულის პერიოდში დიდ დახმარებას, დაახლოებით 100 მეგავატამდე ელექტროენერგია მიეწოდება ჩვენს მიერ აშენებული ახალი ხაზების მეშვეობით. რაც შეეხება ენგურჰესის რეაბილიტაციას, ბუნებრივია ჩვენ ვითვალისწინებთ ყველა ასეთ სამუშაოს, როგორც ახალ ასევე ძველ ობიექტებზე და მოგეხსენებათ, რომ ჩვენი ქსელის ძირითადი გამოწვევა არის იმერეთის ხაზი, რომელიც აკავშირებს ენგურჰესს ზესტაფონთან. ეს ხაზი ფაქტობრივად რეზერვის გარეშე, ანუ სხვა ალტერნატიული ხაზების გარეშე მუშაობდა წლების განმავლობაში, მაგრამ სანაცვლოდ ამისა ჩვენს მიერ შენდება ალტერნატიული ხაზი, რომელიც იქნება ჯვარი, წყალტუბო, ახალციხე და ასევე არსებული უფრო დაბალი ძაბვის 220 კილოვოლტიანი ქსელი ძლიერდება, გაუჯაჭვენება, გასამჯაჭვენება ხდება და მისი რეაბილიტაცია დააზღვიოს რისკები. რომ დააზღვიოს რისკები, რომ შეიძლება იმერეთის გასაშვის შემთხვევაში გადავანაცვლოთ თემპერატურით. ზურაბ ეზგუბაია იყო ჩვენი სტუმარი, მადლობა მას გადაცემაში მომზადებისთვის. თანამდებობიდან წასვლის შესახებ გადაწყვეტილება მივიღე გუნდთან ერთად. ეს განცხადება ზურაბ პატარიძემ გააკეთა, რომელმაც თანამდებობა დატოვა. მან რამდენიმე დღის წინ სხვათა შორის საკადრო ცვლილებებთან დაკავშირებით საქმე ეთერში ისაუბრა, თუმცა ასეთი მასშტაბური ცვლილებები მაშინ გამორიცხა ზურაბ პატარიძის თანამდებობაზე. ამ წუთში ერთი კანდიდატი განიხილება, კონკრეტულად თორნიკე რიჟვაძე, თუმცა ზურაბ პატარიძე ჯერჯერობით ამ ინფორმაციას არ ადასტურებს. ჩვენ შეგვიძლია გავიხსენოთ მისი ინტერვიუ საქმიან დილაშიც. შეეხება ცვლილებებს თქვენ იცით, რომ დღეს დროებით მთავრობას ამტკიცებს პარლამენტი. შესაბამისად, როგორც ყველანი მოვისმინეთ, 2-3 კვირაში უკვე მოხდება სრული დაკომპლექტება, შესაბამისად ოპტიმიზაციაც უწყებების. დაველოდოთ მოვლენებს. თქვენ ხედავთ ბატონო ზურაბ აჭარის მთავრობაში ოპტიმიზაციის რესურსს? იცით, რა თქმა უნდა, თქვენ იცით, რომ დამტკიცდა აჭარის კონსტიტუცია, კონსტიტუციის თანახმად ჩვენ მოგვეცა და გვეცლება საშუალება, რომ ცვლილებები განვახორციელოთ, სადღაც მოხდეს გადაჯგუფება, შეიქმნას დამატებით სამინისტრო, თუმცა ამ ეტაპზე ჩვენ ახალი სამინისტროების შექმნას არ ვგეგმავთ. საქმის კურსით 15 საათზე ამი დასრულებულია, 22 საათს 45 წუთში შევხვდებით ერთმანეთს. ნახვამდის.